საუკუნეებს და შულებს ყველაზე მეტად სჭირდება თიკა წერეთლის რჩევები. ახლა განსაკუთრებით თიკა ახალ სეზონზეც რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის. თიკა შემოგვიერთდი სტუდიაში, როგორც ყოველ ხუთშაბათს, მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობა თიკა. ძალიან ბევრი საჭირო რატო თემით და ძალიან ბევრი პრობლემით ამ პრობლემის გამოსავლის რეცეპტებით. მოკლედ მე შემოგიერთებით კვლავ რუბრიკას, ესე მშობლებთვის კვლავ ყოველ ხუთშაბათს იქნება, ძალიან მომენატრეთ თან ერთად. ისე თქვენთან ერთად ვართ. და საქმე. იცი რა არის, ბოლო დროიდანი კვლევების მიხედვით რაც ახლა აი ამ პანდემიის შემდეგ დაიდო, საკმაოდ რთულად არის შფოთვა მოიმატა მშობლებში, განსაკუთრებით უჭირთ 18 წლამდე ასაკის ბავშვების მშობლებს და სწორედ ამას ასეთი მშობლებისთვის არის ჩემი რუბრიკაც და სწორედ მათ დავეხმარებით. ასევე არის პრობლემა, რაც გამოიკვეთა მშობიერობის შემდგომა დეპრესიებმა ძალიან მოიმატა, სხვათაშორის ამასაც ამბობენ და ამიტომ ორსულად განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ ნიკოლოს. მოკლედ დღევანდელი რუბრიკა იქნება ცოტა უფრო ეკლექტური, ბევრ თემას შევეხები, იმიტომ რომ წასული რომ ვიყავი ახლა და საქართველოს რეგიონებში რომ ვიყავი, ჩემი ტვინი უჩართულია, სულ აკვირდება რა ხდება როგორი სიტუაცია მშობლებსა და შვილებს შორის და ძალიან ბევრი პრობლემა და ვინახე, რომ მეგონა რომ თითქოს ბევრი რაღაც გავლილი ჰქონდა, აღმოჩნდა რომ არ არის გავლილი, მოინიშნე პრობლემები და მოხვედი ყველაფერი. ზოგიერთ პრობლემაზე დღეს ვისაუბრებ, ზოგიერთზე კიდე ნაკლებად ეტაპობრივად შემოგთავაზებ და დღევანდელი გადაცემაც იქნება ეკლექტური და სხვადასხვა პრობლემაზე ვისაუბრებ, თუმცა კონკრეტულ პასუხებს გავცემთ იმ ძალიან აქტუალურ პრობლემებს და მანამდე მინდა ესეთი კავშირზე ვილაპარაკოთ მშობლისა და შვილის. ეს რაღაცა საოცარი კავშირია მართლა. ერთი ცნობილი ექსპერიმენტი გადა ვიღე. ბავშვები, თვალახეული ბავშვები როგორ ახერხებენ ამოიცნონ მშობლები. მაგრამ აქ არის კიდევ ძალიან უცნაური, რომ ამ ბავშვებმა ზოგჯერ მგონია, რომ სუნით გწნობდნენ მშობლებს, ისე მიდიოდნენ. მოდით ნახოთ ახლა ეს ექსპერიმენტი ქართველ ბავშვებზე ჩატარებული და მე ასევე მშობლებსაც ჩაუტარე. ანუ გამოვცადე მშობლები, მათ შეძლებ, ისინი შეძლებდნენ თუ არა გამოიცნოთ თავი. ნახოთ აბა თვალახეულის მომარაობაში, მოკეთ ნახოთ ეს მხიარული ექსპერიმენტი. ბავშვი ანა დავინდა. ერთი შვილი. თიკა ერთხელ აუცილებლად გააკეთე მამებზე, იმიტომ რომ როცა სესილია გაჩნდა სამშობიაროში რომ შევედით მე და თეკა, ბევრი ბავშვები იყვნენ ესე.
და ჩემ მეუღლე მივიდა პირდაპირ და აბა რომელია ო მკითხა და მე ვერაფრით ვერ ვიცანი რომელი იყო ახალგაჩენი ყველა ერთნაირი იყო ახალგაჩენი დედა მიცნოდა ალბათ რაღაცა მამებს შეიძლება გაგვიჩნდეს მამებს აუცილებლად გავაკეთებ სპეციალურად არ მოვიყვანი ამ კონკრეტულ ექსპერიმენტში მამები მე მამებს ერთ გადაცემას რომ მიუძღვნეთ იმას ჩვენს ხო ხალხი ვარ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი პრობლემაა მანდაც მოკლედ ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და შემდეგ დაგიბრუნდებით ახლა მინდა როგორც გითხარით უკვე და დავანონსე სხვადასხვა უცნაურ შეცდომებს არა მხოლოდ უცნაურს ძალიან გავრცელებულს მაგრამ პრობლემატურ შეცდომებს გადავაწყდი მშობლებში ისეთ მშობლებში რომლებიც ვერ იკავებენ თავიანთ ემოციებს და პანიკას ზოგჯერ აყვებიან ხოლმე ზოგჯერ ნერვებს აყვებიან ხოლმე მოკლედ რეკონსტრუქცია ტრადიციული დაბგი კარგი მშობლის კარგი დიდი რეჟისტორი დაბგათ იკავა მშობლის ცუდი ქცევა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ანი და ნიცა ჩანტ ლაძებს რომლებიც უკვე აგერმე რამდენი წელია ჩემი აქტიური მსახიობები არიან და ასევე კიდე სხვა ადამიანებიც მონაწილეობდნენ და მოდით ვნახოთ რომელი ქცევა კარგი და რომელი არის ცუდი მშობლის. აიმე ჩამოვარდები, ჩამოდი დაბლა. გოგო, სადა დიხარ? ხო და ერთი წამი. ჩამოდი დაბლა. ნუ არ ესმის რა. ხო და დაეცემი და ეგდები ქვემოთ. რა არის? რა მოხდა? გამაგებინე ადეკი ფეხზე არა არის. გოგო, რა იქაცოცება არ შეგიძლია? მაგრამ შე ხო არაფერი არ გამოგდის და არც გამოგივა ცხოვრებაში. ვერაფერს ვერ აკეთებ ნორმალურს. მარტო ამას კი არა. საერთოდ ვერაფერს ვერ აკეთებ. ფეთხუმი დაბდური მოუხერხებელი. დაეცი კიდე ეგდე ქვემოთ. დაეცი? გეთკინა რამე, ეს მუხლი დაარტყითო ეს მუხლი. შენ რა დაარტყი? მანახე, მანახე, შეგიძლია მანამდე თამაში? შენ შეგიძლია, მაშინ წამოდი, შემოსაყვარლება და ვითამაშოთ. მიდი, წამოდი. მოხდა. მანქანა წამოვიდა. აბა ახაც რემლები არ დამანახო? ხომ იცი რომ ბიჭები არ დილიან. მაგრამ მე სულ ვთამაშებ ჩემი სათამაშოებით და დაივიწყე ეს თემა. რა მოხდა? სათამაშოებით. არაუშო, შეიძლება შენ ახლა გეცნე, მაგრამ ალბათ მას არ ასწავლებსო სხვა სათამაშო არ უნდა წავარ. ვითამაშებს და დაგიბრუნებს. ხომ იცი რომ მანქანა შენია? ჩები როგორ ხარ? ა ვიდღეს სკოლაში კარგად გავერთე. კარგად გაერთე? კარგი იყო, გაკოთილები ყველაფერი კარგად ჩაიარა. აი მე. ეს რა არის? გამოხა. რა უქენი გოგო ამ ჩანთას, ახლა არ გამაგიჟო. დედა, ხო იცი ეს ჩანთა არ მომწონს. მე რამდენი ჩანთა უნდა გიყიდო გამაგებინა? დედა, ჩემ ყველა ჩემ კლასელს ახალი ჩანთა აქვს და მეც მინდა რა. და ამიტომ რა ვქნათ? არ მაინტერესებს შენ კლასელებს რა აქვს საერთოდ? თაუმაძღარი და უკმაყოფილო ხარ? ისინი არიან გაუმაძღრები და უკმაყოფილოები? არაფერი არ ყოფნის. აი არასოდეს დაკვირვებული ვარ, რაც დაიბადებ, რაც კი გამაჩნდა, ყველაფერი შენია. მე ჩემი ცხოვრება აღარ მაქვს. მთელი ცხოვრება შენ მოგიცხვენი. როგორ ხარ დედი რაშავი? დავი, დღეს სკოლაში კარგად გავერთე და მასწავლებელსაც ყურადღებას მიუძღვნა. ძალიან კარგია და ძალიან მაგარია და ძალიან მიხარია რომ ესე აქტიური ხარ და ვაი, მე გაგეხადე. როგორ არის აქ? ყველა ჩემ კლასელს ახალი ჩანი ჩავდედა და მეც ნუ ყურესა. მომისმინე. და წარმომიდგენია როგორ გინდა ახლა შენ ახალი ჩანთა და ისიც ვიცი რომ ყველა შენ კლასელს ახალი ჩანთა აქვს. იცი რა ვქნათ? ეს გავამაგრო, დავაკერო და შენი ლამაზი სტიკერი რო გაქვს ნაჭერი, ის მივაკეროთ ის. ამე ბრელოკები ხო გვაქვს სახლში და ჩამოვკიდეთ ის. მე ახალ ჩანთასაც გიყიდი. კარგი. ახლა რა ლამაზი ჩანთა გამოვიყვანოთ დედი გვამითი, შეიძლება ახალი რო გიყიდო. მაინც არ გადააგდო ეს ჩანთა. დარინერვიულო, გეხვეწები, კარგი? მშობლის მიერ ნათქვამი ფრაზები ღრმად იბეჭდება ბავშვის ცნობიერებაში. უხეშმა სიტყვებმა შესაძლოა ფსიქოლოგიური ტრავმა გამოიწვიოს.
Argat gachtes ეს არის უბრალოდ მშობელი გულში იოხებს და თავისი რაღაცა ემოციები გამოაქვს გარეთ არასწორი ფორმით. ამიტომ ნამდვილად არ შეიძლება მსგავსი ტიპის ტექსტებით ბავშვთან იმართვა. Კიდევ მარია მე თემას გადავაწყდი ასევე ამ ზაფხულს, როდესაც შიშებს ნერგავენ ბავშვი, რომ მშობელიობა რომ იქ არ წახვიდე თორე რაღაცა დაეცემ, იქ არ წახვიდე თორე თავში აგური მოხვდება, მაღაზიაში ვერ გავიშვებ, იმიტომ რომ მანქანა დაგეჯახება. Amit ra uarqopit martsvalstebt bavshi. Shpotvas vumatebt amit bavshs da bavshebs isedats akhasiatet kholme shpotva imis gareshe rom unda sheeshindet isedats eshiniat kholme. Da rodisats amas vamatebt kidev rom ai ikar tsakhvide sar gaaketo chota tavis nachutshi iketebian samqaros qleva agarundat ase vtkvat da emateba shpotva da zalyan ber bavshsa aqs khvata shoris tsamutsuli zogadat ekhva zalyan zlieri shpotva eshiniat qelapis eshiniat
ای ایگی به ویروس تندک آوشی را بیتر رام خمر دام مرته باید میتونم رام داده سه باوش دست میس رو راغا تاریس تاشیشی ایس ایسه داد پند از یه شلی سام درست داد سه داو پرو آمدا پربس آمیت ام راد کم اون دست سرپت خلیس که باوش دام او داده تا آوکس نتواریس راغا تارا تار شاید لب ما گرام شیشیس دانرگو آرایس گام سوالی میتونم رو شلی باز فتاس رو واسه چیت کار باشه مالی نکتوالوس تماس میاد که تا خلاهم پاندمیس شوا هتاب زیارت رگرد سوک داغیانون سه داغیت خرس. ایا استت درس را اون داوود خرد باوش هم رگر رگر آرشه واشینو تان رگر وست اولت سیپ دادسوام تا سرویس. کاش نیاسک ابریچ گوبس. ات ارا باوش هم چون عدالت ویسا ابرت هم از ارگیا کاموی قنات موت پیلم بیت ایگن بیسادت. آبوقتی تریالورد راریس ویروسی در رگرند داوید سواد تابیتون سایس مخته با باوشی توی سخالی سپرمید. دا عریق نبا دلیل آنیکیس ممتصولی. خاله او پرودید بتن بی نیدن مات مت این فرماتیا وقت مدی سشواله بید. مات تن گان بیخیلات. دا آوت سیلابلیان شرم مات کت خودت باسخی گاوت سه در گواک اتات ایگنوریم. می مامیس من یارم شابلیام و ترای باوشی دلیان خشیلات سوم که اتفاق رام خمر مامی و اس ویروسی داغ به مرتبه دب آسوق سعارت سمی میت عمرم سو آمده ساوبروبسو آسوقی سرگات سمش پد فسک ایده و مات اب سمیت رو آمشم تخم باشید تیس ایدول بولیت هاویس پند از یه چارت است دب آسوق هبی پند از یه کاست است آمیت ام آوتیل بلیاریس رام شابلی ساوبروس کامو کیت خوست رای تیس باوش ما رای انترسپس دم میسی اسک ابریویچ کوپیستوی شسبا میسینید آخس نسوبرالد رام ای چون اون داد داوید و تست SBS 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 میشه توی رام اون سپرت خود بیاد. گرسه که بیه. دک ایده ورتی تیم ارومل زالی اخشی را تو خود برای تاس باوشی دایت سه مخوی مگر داد یه تاک سبراله بند دایت تاک سرت خامن رو ایراد سودی ایت تاک یا میذکم دایت. اس سریا شاید لباسه تی نمیگاه که تات. اسیت سویس نخست راست روم ریالورد تسکام سپهیت آموکاریت اگز داویتیات اگز سپرالیا شم دک پخشی می داوی جه باوش دا این باوشی سپرالیا آنو مدت می واد دام نشافه یاری سویقت سخا شش سال میشه داره ریست آوریس کام تسر پیار داوشا به دارتیات اگز سمت خاروارم تا ایکتا مگرام مدت می واد کدبراله با رادکمان داره ریست آوریب ایریکید خشیرشم تخوشه خارود سات داوشت باوشه بسور شوریس کمپلیک زی ساوباری دلیانگ ارگیارو داوی خمارد باوش ستاره دیمی ساقیاره باشی رو اره چه میبرالیه دا میتواردگی دا امازه ار مقویز داوشت دلیانی ستیم تواوی ریاکسیم شبلیسکن ارامید ایفتاد گاوم کلابنن رو رات اومشیم دک جرزه اسیم ارگاوک اتات ما دیمی دارو میورد باوشی اغارید قویست اقل پیش ایکنه با ویغت سخوادم نشاوه Ձալիան դի դիմադլովա, Մարիան մեի մեր դիմակուսանում չվան ստոդի աշիցավուց հեպատք եք նեպաշ է խոտրադա, ուպրով ծլատույլ ապարգեպ, ամդակ, իդե ուպրով նիշնելու ան թեմ եմ զետ, Մարիան խոտագյանի նեյրոպսիքոլոգի دست خارگازر تلی را داده بیتی داور قبیتی خاره بیشتر با کنده دام میست بعد از این اینترویو چطوره ناتالیا کوتاه تلاتیس کنم ولی تیمک خسنه بات که خلاص ناتالیا پopular ولی چه شلی که وقتا نانی شلی شلی دا نانی برگوادی شلی شلی دا اگه ما ملادیس کالی شلی دا مدت نخود ناتالیا راستم بابس رگوری خسنه افتاد وین را کاولی نموختی نسایت ات ماست کاولی نبی کنیا اوریم خارم ما رو گرچه مامیس ایسته دیس خارم اون دوری وای قصه کرد گانس خواب بول نانی اری سوپر رادیکالوری، سوپر تکوتاری تابش میمارت مامت خوانی کریتیکولی تلیسرم آدمیان ما قدر پریوند گاهی توی میستیسرم شنی تابیدن ایدئالوری ورسیا کاموی قانو. میورم خاره سوپر کنده ایس میدگمارم وقت سقوط داده کارگی خار قدر داده چویانی خار. دوستات مخصوص عساکی رو دست میخوته رو که ما گرم چه مزه لامزه بیشتر خواریان داد چه مزه چویانه بیشتراریان داد چه مزه ایسته بیشتراریان دم ره ایرقت سه تو تا پروتستی بید کامیش دم. ما گرم من نم ده نام دویلات مچیرو دارو ایسه سیگو. تا ابرا پرسوت سامشی بیار خود درم دارو ایسه بیگو. البته درس به ورا تو پروتئینویک نبودی.
Bevor rameshi. Da in anis sag mangelt, ausbet Italistenebs khalkhis azrs, misis mishnelovania ras pikroben masse, ras itqian rogor sheaphaseben da ase shemdeg da. Chem shemtkhovashi me naklebat ma intereseps es. Ai ar momtsons ganebiurebuli bavshebi. Meuneben ro rtuliao ver gaakontrolep. Chem shemtkhovashi dartsmunebuli ro me chemi sitqo ikneba gadamtsqveti. Tan ra aris, itsi dutskhovetshi rodesa tsavedi sasstavleblat, imdeni ragatsaebi davinakhe da miuxti ro arasstoria rasats chven ma რამდენი მშობელია, რამდენი დედა, რომელსაც თავის ცხოვრება არ აქვს, რომლებმაც მთელი მათი ცხოვრება წლები პირდაპირ, არ ვიცი, დაუთმეს ამ ბავშვებს. ცუდი ალბათ ამაში არაფერი არ არის, მაგრამ შედეგებს შემდეგ ხედავ საკმაოდ არა სასურველს და ზედმეტი არაფერი არ ვარგა რა. ბავშვობაში საერთოდ არ მქონდა გააზრებული, რომ აი ვიღაცა ცნობილი ადამიანის შვილი ვარ. თუ შვილიშვილი თუ ოჯახის წევრი. ეხა ხვდები რომ ძალიან დიდი პრივილეგია. დავაბადებულიყავი სხვა ოჯახში, სხვა თუნდაც ქალაქში, სხვა ქუჩაზე, სხვა სკოლაში რომ ესწავლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დარწმუნებული ვარ რომ ბევრად წინ ვიქნებოდი დღეს. უფრო მარტივად მოგდის ბევრი რამე ვიდრე სხვას. ის რასაკვირველია გაზარმაცებს, მაგრამ ეხა ხელოვნურად როგორ უნდა შექმნა ის სიტუაცია და ის გარემო. ვერა არა მე ძალიან ყოფილი ვარ ყველაფრით. ისეთი მადლიერი ვარ ყველაფრის. მართლა ყოველ დღე ვარ აი ძალიან ბედნიერი ყველაფრით. არის ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ ჯანსაღი ადამიანი იყო და მე ვფიქრობ რომ ამის საუკეთესო მაგალითი არის ნატალია გუტათელაძე. ასე დასრულდა მეგობრებო ჩემი დღევანდელი რუბრიკა ამოიწურა. ჩემი ეკლექტიკური იყო. ძალიან ეკლექტიკური იყო, თუმცა პირობას ვკვირდებ რომ ასეთი ეკლექტიკა მეტი აღარ იქნება უკვე. კონკრეტულად ამას განვიხილე. არაჩვეულებრივი იყო და ძალიან დიდი მადლობა შენ ესეთი რჩევებისთვის. მადლობა.